საგარეჯოს არჩევნებთან დაკავშირებით პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. მართველი გუნდის წევრების განმარტებით უმჯობესია გამოძიებამ ყველა საკითხს წერტილი დაუსვას და ეჭვები გამორიცხოს. შეგახსენებთ, რომ გოგი თობაძემ თავდაცვის მინისტრი არჩევნების გაყალბებაში ტელეეთერის საშუალებით დაადანაშაულა. გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით გოგი თობაძემ დღეს განცხადება არ გააკეთა. ზოგადად, როდესაც ასეთ თემებზე იწყება გამოძიება და ერთვება პროკურატურა, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი, არ არის, ასე ვთქვათ, ხელისუფლებისთვის მაინც და მაინც საამაყო. თუმცა სხვა გზა ალბათ არა აქვს პროკურატურას, როდესაც საჯაროდ კეთდება ასეთი განცხადებები. ალბათ უმჯობესია, რომ ერთხელ და სამუდამოდ პასუხი გაეცეს, რა მოხდა, ეს თავად დინამას თქვა და სწორედ პროკურატურის მიერ ალბათ საბოლოო წერტილი დაესვას აი ამ კამპანიას, რაც არის. ამ საკითხმა წარმოშვა კითხვის ნიშნები, ვინაიდან ასეთი დამოკიდებულება უპირისპირდება სახელისუფლო დამოკიდებულებას. ამ კითხვის ნიშნებს თქვიდა ბევრჯერ, თქვიდა ვიმეორებ, რომ უნდა გაეცეს პასუხი. როგორია რეალურად დამოკიდებულება ბატონი გოგისი და ეს დამოკიდებულება არის თუ არა რეწველების, საერთოდ როგორც პარტიის და ფრაქციის დამოკიდებულება. თინა ხედაშელმის განმარტებები ამასთან დაკავშირებით ჯერ არ არის სრულყოფილი, ვინაიდან არ არის პასუხები გაცემული იმ კითხვებზე.